სოფელი ლელიანიდან. Მე ვცხოვრობ სოფელში და დღეს აქ წარმოადგენ სოფლად ცხოვრებ ქალებს. Და თითქმის მთელი ცხოვრება გავატარე სოფელში და საქმიანობ იქ იმ ცვლილებებისთვის, რაც თითოეულ ჩვენთაგანს გვჭირდება და საუბრობ მათი სახელით. Დღეს მე აქ თითქმის მათთან ერთად დგევარ და ვისმენ ჯანდაცვაზე, გარემოს დაცვაზე, ადამიანის უფლებებზე ვთქვათ. Socialური მუშაკები. Ეს ყველა ადამიანი სჭირდება სოფელს და სოფელში მცხოვრებ ქალებს. Მე ვისმენ როგორიც ავთ ადამიანებს, რომლებიც არიან ძალადობის მსხვერპლები და ძალიან მესიამოვნა სიტყვა გადარჩენილი, რადგან ძალიან ნაკლებად სარგებლობენ ამ სიტყვით იმ ადამიანების ბისთვის, ვინც თქვათ არიან ნამდვილად გადარჩენილი, რადგან ისინი ახალ ცხოვრებას ცდილობენ და არ შეიძლება მუდმივად მათ მსხვერპლები უძახოთ. Ძალიან დიდი ხანია მე არ აღიათ, მაგრამ მუშაობ ოჯახში ძალადობაზე, იმიტომ რომ ამის გარდა ჩვენ სივრცეებში დადიან ადამიანები, დადიან მამაკაცები, ბავშვები, ბიჭები, მუდმივად გვესმის ქალთა უფლებები, მაგრამ ძალიან ნაკლებად ვსაუბრობთ იმაზე, რომ ეს ცოდნა და უნარები უნდა მივცეთ მამაკაცებს იმისთვის, რომ მათ აღიარონ ქალთა საჭიროებები, ზრუნვა ისწავლონ მათ შორის. Მე ახლა აქ ვარ, წარმოვადგენ სოფელს და გარდა იმისა, რომ ჩვენ მრავალი მიმართულებით ვმუშაობთ, იმიტომ რომ იქ ვერ იმუშავებ მხოლოდ ჯანმრთელობაზე, იქ ვერ იმუშავებ მხოლოდ ეკოლოგიაზე, იქ ყველა ასაკის ადამიანს სჭირდება მხარდაჭერა, ბავშვს სჭირდება მეგობარი, მსმენელი, ადამიანი, ვინც მასზე იზრუნებს. ვიცით ძალადობრივ გარემოში გაზრდილი ბავშვებს ვთქვათ, როგორი ის თავადაც ხშირად მოძალადეები არიან, ხომ? ჩვენ ვმუშაობთ პედაგოგებთან, საბავშვო ბაღის პედაგოგებთანაც კი. ყველა შეხვედრაზე, ყველა სივრცეში, სადაც მივდივარ, ვცდილობ წავიღო კონტაქტები, რომლებსაც მე ჩვენი თემის მოსახლეობას დავაკავშირებ. 2013 წლიდან აქტიურად ვმუშაობ ზრდასრულთა განათლებაზე და გვაქვს ზრდასრულთა განათლების ცენტრი ლელიანში, სადაც ძალიან ბევრი ადამიანი არამარტო დღის, არამედ წლების განმავლობაში ჩვენთან დადის. მე დღეს თქვენთან ვარ კაბით, რომელიც შემიკერეს ჩვენი ჭრაკერვის კურსის ქალებმა, ისე რომ მე არ ვიყავი. კი. მე არ ვიყავი სოფელში, ვიყავი წასული. 10 დღეა საქართველოს არ ვიმყოფებოდი და ისე შეკერეს ჩემი ტანის ადამიანზე, რომ და გუში გარეცხილი გაუთოებული მომიტანეს, იმიტომ რომ მე დღეს აქ მოვდიოდი და ეს არის მათი არ ვიცი რა, ემოციისგან უკვე როგორ გავაგრძელო ეს, არ ვიცი, უბრალოდ მე არ შეიძლება დღეს ამ კაბით თქვენს წინაშე არ ვიდგე და მათ ეს ფოტოები არ ნახონ, რადგან ამ კურსზე არ დადიან მხოლოდ ადამიანები, რომლებიც ვთქვათ არიან ძალადობის მსხვერპლები, ისინი არიან ქალები. ბევრს ვსაუბრობთ ჩვენ ქალებზე, რომლებსაც სჭირდებათ მხარდაჭერა, მაგრამ გვავიწყდებიან ჩვეულებრივი ქალები. ჩვენ როგორი ქალებიც ვართ, რომლებიც ზუსტად ისევე არიან სახლში. ყავთ პატარები, ვერ მიდიან პროფესიული განათლების მისაღებად, იმიტომ რომ შრობით ბაზარს აუწყონ ფეხი. ზუსტად ასეთი ქალებისთვის გავხსენით პირველ რიგში ჩვენი სივრცეები და გვაქვს პროფესიული კურსები, სადაც პატარებთან ერთად დადიან, ჩვენ ამ პატარებს ვინახავთ და ისინი იღებენ იმ პროფესიულ უნარებს, რომელიც მათ ჭირდებათ. ამიტომ მე მინდა ჩვენ არ დაგვავიწყდეს ის ადამიანებიც, რომლებიც არ არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, არ არიან ძალადობის მსხვერპლები, არამედ უბრალოდ არიან ქალები, რომელმაც არჩევანი გააკეთეს ოჯახზე და მათ დაივიწყეს საკუთარი თავი, საკუთარი პირადი მე, შეწყვიტეს განათლება. მე ვფიქრობ, რომ დროთა განმავლობაში ვიქეცი როლურ მაგალითად ამ ქალებისთვის. მე ვსწავლობ მუდმივად მათ თვალწინ და ვითარდები, ვცვლით ჩემს ცხოვრებას და ისინი სწავლობენ, როგორ შეცვალონ თავისი ცხოვრება. ამიტომ მოგიწოდებ თვითონ მათგანს, გახდეთ როლური მაგალითი ნებისმიერი თქვენს გერძზე მცხოვრები ადამიანისთვის და ასე შეცვალოთ ცხოვრება. მადლობა.